ჩემო საყვარელსო გამომწერებო, ეხლა მოდის მარიამობის დღესასწაული და მე ეხლა თეოსთან რო არ მოვსულიყავი, არ შეიძლებოდა და ნავთლუხის ბაზარში ესე ჩამოხვალთ და აი ის სანტექნიკის ნაწილები რო იყიდება, იქ არის შემოსასვლელი და ესე შემოხვალთ და აი ნახეთ თეოს სუნელები, ეს არის მეველე 3 ნომერი, ასევე თეოს აქვს მეორე მაღაზია, ეს არის ვაგზალი. წინამძღვრიშვილის 90 ნომერი და ეხლა ვნახოთ, აი მობრძანდებით აქ და აი ნახეთ ამ რა სილამაზე აქვს აქ, ნახეთ გაკეთებული თეოს, აი დაწყებული სანთლებიდან და აი აქეთ ნახეთ სუნელები ყველანაირი, ეხლა დაგჭირდებათ თქვენ ნიგვზიანი ბადრიჯანი, ხარჩო, თან ესეთი როგორი მდიდარი სუფრა გვაქვს ქართველებს და აი ყველაფერი ნახეთ როგორ აქვს ჩაკიწკიწებული ამ გოგოს და საუკეთესო სუნელები აქვს ჩირეული, აი ფინიკები, გარგლის ჩირები, ნახეთ, ისე რა ქვია, დამავიწყდა ამის სახელი. ფინიკის ნაირსახეობა, ხო იცით რა სასარგებლოა ორგანიზმისთვის, ორი ცალი რო შეჭამოთ, სამი ცალი, 10 ცალის მირთმევაც შეგიძლიათ დღის განმავლობაში, მაგრამ აი ტკბილი სუსნაობა ჩემნაირები ვინც ახართ, ორი-სამი ცალი რომ მიირთვათ ყავაზე, უკვე ამას აუცილებლად ავიღებთ, თეო, ეს რაღაცა ძალიან დაშაქრულს არ გავს და რაღაცა კარგად გამოიყურება. აქვს დაუმატებია, არ ვიცი ადრე გქონდა თუ არა ტომატები, ნახეთ როგორი ტომატებია, ძალიან კარგი. ესე იგი შაქარყინული, აი ძველ ქართველებს, აი შაქარყინული ნახეთ როგორაა აქ ასხმული, შეხედეთ რა სილამაზე და სიბარაქი შაქარყინულები ნახე. და აი მოკლედ ლობიოც აქვს, მიწის თხილიც აქვს, აი რა არა აქვს, აქვე ჩამოგიფქვავთ, ნახეთ, აი ესე ჩამოგიფქვავთ და აი ამ თეოს სტენდზე მინდა ვისაუბროთ. თეო, ეს რა არის? მე რო ვსვამ ხო ფსილიუმი, დავიწყე ამის მიღება და ისეთი კმაყოფილი ვარ და შენ იცი რომ მე თუ რამის მიღებას ვიწყებ და მომწონს, არ უნდა მოგივიდეთ ბევრი, ნახევარი ჩაის კოვზით უნდა დაიწყოთ და რო გახსნით წყალში, მერე ერთი დიდი 300 გრამიანი წყალი უნდა როგორი კმაყოფილები დარჩებით, აბსოლუტურად დაგილაგდებათ კუჭნაწლავის მოქმედება და აი თქვენ თვითონ მიხვდებით ეს რა ჯადოქრობაა და აფთიაქებში და სხვაგან ღირს ძალიან ძვირი. არის ტაბლეტიზებული და ტაბლეტიზირებულიც, მაგრამ გაცილებით უფრო სასარგებლოა ასე წონისას თუ იყიდით, აი ესე რო იყიდოთ, ნახეთ, აი ესე ერთი ეს რაოდენობა გეყოფათ 1, 3, 4 თვე, მეტიც შეიძლება. ეს არის თეო შენი უმაგრესი ვანილი, უმაგრესი ვანილი. აი ეს რა არის? ეს ჟელატინი. ეს არის ჟელატინი, რომელიც ყველამ უნდა მივიღოთ, ჩემო საყვარელო ცოცხალი კოლაგენი, შეგვიძლია მოვამზადოთ ნამცხრებში, შეგვიძლია ტკბილეულში მოვამზადოთ და ეს არის ჩვენი ფურცლოვანი გადასარევი. ნახეთ ეს რა არის, შეხედეთ, ამას დაგიფქვავთ თეო. აი ეს არის ნამდვილი ნატურალური სეილონის დარიჩინი. ეს არის, ნახეთ, მიხაკი. ეს არის მიხაკი და ნუ ესეც რა სასწაულია და თეოს სტევია დამატკბობელი და აუცილებლად გააყოლეთ, იმიტომ რომ ძალიან ძვირი ღირს ესეც სხვადასხვა მარკეტებში და აგერ თეოსთან მოხვალთ და შეიძენთ ძალიან კარგ ფასად და ეს არის ქოქოსის ფანტელი, რომელიც აი არ ვიცი რა, ძალიან კარგია, ვინც აცხობთ, ყველას უნდა გქონდეთ სახლში. აი ეს მინდოდა ჩემო საყვარელო მეგობრებო, ნახეთ აი რა ხდება. მივიღეთ ხო კიდევ ხო, და მიიღო ნამდვილი ნატურალური შაფრანი, რომელიც ძალიან კარგია ორგანიზმისთვის. აი ესე ნახევარი ჩაის კოვზი უნდა დააყენოთ საღამოს, დილით მიირთვათ, სისხლს წმენს, შაქრის დონეს წევს აი ძალიან ბევრ რამეს, აი რო დაგუგლოთ, სასწაულია და აი თეოს აქვს, ნახეთ ეს არის ნამდვილი ნატურალური, ისე აღდგომას რა კარგი იქნება თუ მიიღებ, პირველი მე ავიღებ ამას, სულ ვეძებ ხოლმე აი ესეთ ნატურალურ შაფრანს. მოკლედ, რას არ აღმოაჩენთ ამ ოქროს გოგოსთან, მოდით აუცილებლად. გვიახლოვდება მარიამობის დღესასწაული და ამაზე კარგ სუნელს ვერსად ვერ შეიძენთ დადასარევ ფასად. მიყვარხართ და მოდით თეოს სუნელებში.